სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა იწყება უპრეცედენტო მასშტაბის ჩვენი ქვეყნისთვის. 65 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება ამ მიმართულებით. ეს არის კანადური და სლოვაკური ინვესტიცია. და მინდა ვთქვა ბატონ ტარიოს, რომ მოიოდეს სიტყვით მითხრას ამ პროგრამის შესახებ. მოგეხსენებათ, რომ 2017 წელს ჩვენ უნდა მომასპინძლოთ სოფლიოს ჩემპიონატს რაგბში ახალგაზრდა ხელბურთში, ასევე ევროპის ჩემპიონატს 19 წლამდე ფეხბურთში და შესაბამისად გვაქვს ვალდებულება ინფრასტრუქტურის მოწყობის და უმნიშვნელოა, რომ ეს ინვესტიცია 130 მილიონზე მეტი ინვესტიცია, რომელიც განხორციელდება ერთის ხელ შეუწყობს, რომ ჩვენ მაღალ დონეზე უმასპინძლოთ ამ მნიშვნელოვან ღონისძიებებს, ასევე რეგიონებში სპორტის განვითარება და საერთოდ საქართველოში როგორც სპორტული ტურიზმის განვითარება, იმიტომ რომ ძალიან დიდია ინტერესი საქართველოში ჩვენი მეზობელი ქვეყნების მიმართ მხრიდან, რომ ერთობლივი შეკრებები ჩატარდეს და სპორტული ღონისძიებები. ამიტომ უმნიშვნელოა, ასევე მინდა ახაზი გავუსვა, რომ ბოლო 4 წელს მანძილზე სხვადასხვა სპორტული ინფრასტრუქტურის თუ ღონისძიების მიმართულებით არის სახელმწიფოსგან დაახლოებით 9 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯული. ეს უმნიშვნელოა მხარდაჭერა ქართული სპორტის განვითარებისთვის და ამას რა თქმა უნდა შესაბამის შედეგიც აქვს, რომ საქართველო ფაქტიურად რეგიონალური ცენტრი გახდა სპორტის თვალსაზრისით. და დიდი მადლობა თავრობის ყველა წერის მხარდაჭერისთვის. ძალიან კარგია, ვფიქრობ, რომ ეს მოსახლეობის გაჯანმრთელებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს შეიტანს, მნიშვნელოვანს ითამაშებს. ერთადერთი საკითხი, რაც მინდოდა გავემახვილებინა თქვენი ყურადღება, არის ის, რომ იქნებ მოუძებნოთ საჯარო და კერძო სექტორებს შორის პარტნიორობის სწორი მოდელი იმისათვის, რომ ერთის მხრივ იყოს ეს სერვისები მოსახლეობის ფართოფენებისთვის შემდგომში უკვე ხელმისაწვდომი და მეორე მხრივ იყოს ჯანსაღი ბიზნეს მოდელი, რომლითაც იმართება ეს ინფრასტრუქტურა, ვინაიდან სახელმწიფო არ უნდა გახდეს ალბათ კონკურენტი უკვე არსებული ინფრასტრუქტურის და უნდა მოიძებნოს სწორი პარტნიორობის მოდელი, რათა კონკურენტული გარემო არ დავაზიანოთ. ეს იქნება მნიშვნელოვანი, მაგრამ რა თქმა უნდა ფართო მასებისთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენ არ გავხდეთ გრძელვადიან პერსპექტივაში ამ ინფრასტრუქტურის მართველი.